მოგესალმებით მეგობრებო. ჩემო საყვარელო მეგობრებო. დღეს მნიშვნელოვან თემაზე უნდა გესაუბროთ და ეს დარწმუნებული ვარ, თქვენ ყოველ თქვენგანს გამოუვლია ეს მომენტი, როდესაც საკუთარ თავის მიმართ რწმენა რაღაცნაირად შეგელახებათ ხოლმე გარემოებისგან გამომდინარე, გარემო სამყაროს მიერ გამოწვეული მდგომარეობებიდან. რა უნდა გავაკეთოთ ამ შემთხვევაში და რა ხდება და როგორ გამომყარდეთ ჩვენ საკუთარი თავის ჯანსაღ აღქმაში? მოდი ამაზე ვისაუბროთ დღეს. სერიოზული ადამიანები, ესეთი როგორც არიან, თქვათ, რომ აი მე არასდროს არ გავაკეთებ იმას, რომ სხვას არ მოეწონოს და მე არ როგორ შეიძლება ვიხუმრო, ან როგორ შეიძლება სისულელე გავაკეთო, ან ესე ვიტინგიცო, ან ამ პოზაში დავჯდე, ან ეს სიტყვა ვუთხრა ვინმეს, რომ ეწყინოს. აი ამგვარი საკითხები, მეგობრებო, ძალიან ხშირია ჩვენ საზოგადოებაში და თითქოს და ეს ვითომც და იყოს ნორმა. ეს არის ყველაფერი დაალაგებული პროგრამები, ჩვენში ჩაალაგებული პროგრამები. გაიცენთ, ეს არის ნიკოლოზე, ჩემი უფროსი ბიჭი. ჩვენში ჩაალაგებული პროგრამები, რომლებიც მუშაობს და რომელზეც თქვათ ადამიანს ეს პროგრამა დაიჭირა თავის თავში და აწუხებს, ამაზე აუცილებელია მუშაობა, რომ თქვენ გამოხვიდეთ ამ პროგრამიდან. თუკი თქვენ ესა თუ ის პროგრამა ჩადებული გაქვთ, რომ რა შენ ძალიან დიდი წარმოდგენა ხომ არ გაქვს შენს თავზე, თითქოს და ეს მიგვინიშნებს იმისაკენ, რომ არ ქონდეს დიდი წარმოდგენა ჩვენს თავზე. და თუკი ჩვენ მართლაც რაღაცას წარმოვადგენთ ჩვენში, ჩვენ შინაგანში და რაღაცას კი არა, ღმერთები ვართ პრინციპში, ბოლოს და ბოლოს ხომ, როგორც ქრისტე გვეუბნება, ზუსტად აკნინებს იმ მდგომარეობას, რომ ჩვენ გავიაზროთ, რომ კი, მე რაღაცას წარმოვადგენ. დიახ, რატომ? იმიტომ, რომ გარე სამყარო გეუბნება შენ და რატომღაც უნდა შენი გატეხვა იმაში, რომ შენ არ ქონდეს იმის წარმოდგენა შენს თავზე, რაც ხარ. არამცუ ის, რაც არ ხარ და იმაზე ქონდეს წარმოდგენა, არამცუ რაც ხარ, იმაზეც არ ქონდეს წარმოდგენა. როგორ ვაკეთებთ ახლა ამას, რომ ჩვენ სწორედ ის ჯანსაღი წარმოდგენა ქონდეს ჩვენ თავზე, რაც ვართ? და როგორ დავინახოთ ჩვენ ეს საკითხები, რომ როგორ გავიგო ვინ ვარ და რა ვარ, ხო? ამისათვის მეგობრებო, აუცილებლად საჭიროა ჩაიხედოთ თქვენს მატრიცაში და თქვენს მოცემულობაში, როგორ დგება მატრიცა. მატრიცა არის ძალიან ესეთი ადვილი და ძალიან კარგი შესადგენი. აი ახლა მაგალითად მე შეგიდგენთ ერთ მატრიცას, რომელიც აი სპონტანურად მომაფიქრდა. დავწერ უბრალოდ დაბადების წელს, თვეს და რიცხვს. აი არ ვიცი ვინ არის ეს ადამიანი, უბრალოდ მოვიფიქრებ. მაგალითად ადამიანი არის დაბადებული 18 სექტემბერს 09 1945 წლის, ხო? მეგობრებო, აი ეს მონაცემები უკვე გვეუბნება ჩვენ იმას, რომ როგორი წარმოდგენა შეიძლება ქონდეს ჩვენს თავზე და როგორც კი შევადგენთ ამ პითაგორას მატრიცას, აი ახლა განვიხილავ თქვენთან ერთად, ხო? 9 909 გამოდის, ესე იგი 18, 18 რომ 10 28, 28 რომ 4 მივუმატოთ არის 32, 32 რომ მივუმატოთ 5 არის 37. ხო? 37 რა არის ახლა ეს 37? თითქოს და მხოლოდ 3-იანი და 7-იანი და არ გვესმის ამის იქით რა ხდება, ხო? 37-ში მეგობრებო, როდესაც ერთ ციფრზე გვინდა ჩვენ და ხომ აქედა გამოა პირდაპირ ისევ 1, იმიტომ რომ 3-ს რომ 7 მივუმატოთ და 10-ია, 10 კიდე 1-ისგან შედგება. ნუმეროლოგიის მიხედვით, ხო? 1, ანუ დაჯდა 3, 7 და 1. და შემდეგ გამოთვლები, ესე იგი, როგორ უნდა გამოვაკლოთ აქ 2 და რატომ 2 ამას უგინოთ გასწავლით, თუ არა და არ არის აუცილებელი რომ ისწავლოთ. გამოვაკლოთ 27-2, გახდება ისე 35, ხო?
25. საბოლოო ჯამში, როდესაც 25 გახდება, ჩვენ ვიღებთ 3-იანი და 5-იანისგან 8-ს. მშვენიერი დაჯდა რუიანი. რუიანი, რომელიც ემპათიის მიმანიშნებელი ციფრია და რომელიც პირდაპირ გვეუბნება, რომ ეს ადამიანი არის ემპათიური თავის გარემოსა და ადამიანების მიმართ. ოკეი. ახლა შევკრიბოთ ყველაფერი ამ რიცხვების განაც დაჯდა, ნახეთ, აი დაჯდა ეს რიცხვები, ციფრები. 1 მას ყავს 3 ერთიანი არაჩვეულებრივი 3 ერთიანი, იმიტომ რომ 3 ერთიანი არის ჯანსაღი საკუთარი თავის მიმართ შეფასება. და მას არანაირი ორიანი არ დაუჭდა თქვა, ხომ? ორიანი არა აქვს მას. თუმცა მას აქვს 1, 2, 3-იანი. ძალიან კარგი. 3-იანები არის იდეები, ტექნიკური ნიჭები, მენეჯერობის ნიჭები და ასე შემდეგ და თუ კი ამასთან ერთად გაქვს 5-იანი, მშვენიერია, მეგობრებო, 5-იანი და 9-იანი აუცილებლად გეყოლებათ, იმიტომ რომ 1900 რომელიღაც წელში ხართ დაბადებული და აუცილებლად გეყოთ 9-იანი, ესე იგი გამოდის რომ თქვენ ხართ არაჩვეულებრივი მეცნიერი. თუმცა თქვენ არ გაგაჩნიათ ენერგია იმისათვის, რომ მეცნიერებაში ხელი მოიკიდოთ, ხომ? რა ხდება ახლა? რატომ არ გაგაჩნიათ ენერგია? საიდან შეიძლება მოვიზიდოთ ჩვენ ეს ენერგია? ჩვენ გვაქვს 1 4-იანი, მხოლოდ და მხოლოდ 1 4-იანი და 4-იანის მიერ ტრანსფორმირებული ენერგია, ანუ გადაყვანილი ენერგია მენტალურ ენერგიაში არის ენერგია. მოდი ესეთი რამ გავაკეთოთ. თქვათ, ჩვენ მხოლოდ ერთად 1 4-იანი ყავს და ყავს ასევე 2 7-იანი. არა ჩვეულებრივია, 2 7-იანი არის ის მიმანიშნებელი ციფრები, რომელი ადამიანის ნებისმიერ შემთხვევიდან გამოძრება. აი მაგალითად, თქვენ დააშავეთ რამ, ხო? და თქვენ გემუქრებათ სასამართლო. აუცილებლად გამოძრებით თქვენ ამ სასამართლოდან, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ხართ დამნაშავე. რატომღაც გაქვთ ამის ნიჭი, რომ და მფარველობას ეციდან, რომ აი ამ სიტუაციებიდან გამოძრეთ. ეს არ მხოლოდ დადებითი მიმანიშნებელი, არამედ არის ასევე სახიფათო ტრამვებისგან მიდრეკილება, ესე იგი თქვენ გაქვთ ექსტრემალური ცხოვრება, ისეთი ცხოვრება გაქვთ, რომ მოტეხილობები, ხიფათი, აი ექსტრემალურ სიტუაციაში თავს იგდებთ ხოლმე, ან ცხოვრება გაგდებთ. აი ამ შემთხვევაში 27-იანის შემთხვევაში, როდესაც თქვენ გამოგიმუშავდებათ თქვენს მატრიცაში, ხო? თქვენ იცით, რომ თქვენ ხართ როგორც ზეციდან დაცული, ასევე შეიძლება ძალიან ბევრი ხიფათი გამოსადოთ იმისათვის, რომ თქვენ მას უმა ისწავლოს ის, რომ ესა და ის გამოცდილება ფიზიკური თუ მენტალური გამოცდილების დაგროვება აუცილებელია თქვენს ამ ცხოვრებისეულ სიტუაციებში. თქვენ ასევე გაქვთ, როგორც ვთქვით, 2 რვიანი. რვიანი მართალია კარგია, მეგობრებო, აი ამ შემთხვევაში 2 რვიანი, როდესაც გაქვს ემპათიური ხართ, ხო, თითქოს გარემოს მიმართ ხართ ძალიან ემპათიურად განწყობილი, მაგრამ ეს ასევე მიგვანიშნებს იმას, რომ თქვენ ხართ დამოკიდებული და მიდრეკილება გაქვთ დამოკიდებულებისკენ და მიდრეკილება გაქვთ იმისკენ, რომ თქვენ იყოთ ან მატერიაზე, ან ადამიანებზე დამოკიდებული და აი ამაზე სამუშაო იქნება, რა თქმა უნდა. და ძალიან კარგი ერთიანები, როდესაც გაქვთ, ანუ 3 ერთიანი მატრიცაში ძალიან კარგია, ხოლო როდესაც ადამიანს არ აქვს 2-იანი, ეს არის რა თქმა უნდა ცუდი. რატომ ცუდი? იმიტომ რომ მენტალური ძალა გამოსაძახებელია და გამოსამუშავებელია. ასევე ოჯახის ხაზს აზიანებს ეს 2-იანის არქონა და აი ნახოთ როგორ გამოვიმუშავოთ 2-იანი. თქვა ამ ადამიანის მოცემულ აი ამ კონკრეტული ადამიანის მე არ ვიცი, უბრალოდ ისე დავწერე ახლა ეს მონაცემი, ვინ არის და რა არის, მაგრამ აი განვიხილო კონკრეტული ამ დღეს დაბადებული ადამიანის ფსიქოტიპს. ესე იგი, როდესაც ამ ადამიანს კარგი თვით შეფასება, აქ ყველაფერი კარგად შეუძლია, მეცნიერება კარგად შეუძლია, ესე იგი შეუძლია იყოს ასევე არაჩვეულებრივი ექსტრასენსი, მხოლოდ ამისათვის ენერგია არ აქვს, აუცილებელია მისთვის გამოიმუშავოს 2-იანი. ვის ხარჯზე და რის ხარჯზე? თუ შენ აი ამ შემთხვევაში გარემოს ხარჯზე ადამიანებს ენერგიას ართმევ და ამის ნიადაგზე გამოიმუშავებ შენს მატრიცის შევსებას, მაშინ შენ გაქვს ენერგო ვამპირობისკენ მიდრეკილება. თუ შენ არ გინდა ენერგო ვამპირობისკენ მიდრეკილი იყო, ან არ აზიანებდე გარე სამყაროს, აუცილებლად საჭირო არის თქვენ გამოიმუშაოთ 8-იანიდან
ერთიანები ან ოთხიანიდან ორიანები. რატომ რვიანიდან ერთიანები? რვიანიდან, როდესაც თქვენ ზედმეტი რვიანი გაქვთ, აი მაგალითად ორი რვიანი გაქვთ, შეგიძლიათ თქვათ, რომ მე არ მჭირდება, ესე იგი ეს ორი რვიანი, მე აქედან ერთს მოვაკლებ და ამ შემთხვევაში გადავიყვან ჩემს პირად შეფასებაში, ეს არის ხუთ ერთიანზე დაჯდომა, აქედან უკვე გამომუშავდება ერთი რა, მეგობრებო, ის რომ ეს პროცესი თქვენთვის დამაზიანებელი იქნება. ამიტომ ჩვენ უნდა მოვცეგნოთ სხვა ხერხი, რატომ იქნება დამაზიანებელი ამ შემთხვევაში. თქვენ შეიძლება გახდეთ ტირანი, თქვენ შეიძლება გახდეთ, ესე იგი, ადამიანი, რომელიც ყველას, ესე იგი, ნერვებს უშლის და სადაც მივა მისი გამოჩენა იქნება საშიშროებასთან დაკავშირებული. თუმცა თქვენ გაქვთ ერთი ძალიან კარგი რამ, აი ამ მოცემულ შემთხვევაში სულაც არ გჭირდებათ ამ რვიანის ტრანსფორმაცია ერთიანებში, არამედ თქვენ გჭირდებათ უბრალოდ ამ თქვენი სამი ერთიანისგან და ორი სამიანისგან ერთი ორიანის გამომუშავება, რაც პირდაპირ გამომუშავებადია თქვენს მატრიცაში. თუ თქვენ ამ ორიას გამომუშავებთ, მაინც არ არის საკმარისი ენერგია იმისათვის, რომ თქვენი მონაცემები, რაც გაქვთ, აი სამისა, ორი სამიანი, ხუთიანი, ორი შვიდიანი და ორი ცხრიანი, ამ მონაცემების ამ მატარებელი ადამიანი, რომელსაც დიდი პოტენციალი აქვს იყოს არაჩვეულებრივი მეცნიერი და არაჩვეულებრივი მენეჯერი, მათემატიკოსი, რა ვიცი, ძალიან ტექნიკური გონება გაქვთ, და იყოს არაჩვეულებრივი წერალიც კი, მას აუცილებლად სჭირდება მენტალური ენერგია, საიდანღაც მოვიდეს. ერთი ორიანის შემთხვევაში თქვენ იქნებით რაღაც საშუალო დონეზე ესეთი მეცნიერი, რომ კი, ბევრი იდეები გაქვთ, ბევრი მონაცემები გაქვთ, მაგრამ ვერ მოგყვებათ თქვენი ენერგია, მენტალური ენერგია მალე იღლებით და შესაძლოა სულ წუწუნებდეთ, ან სულ გადახვიდეთ იმაზე, რომ აი დავიღალე, ხო, ნუ წუწუნში ითვლება ეს ყველაფერი და ან სხვების ხარზე გინდოდეთ, მაგალითად სხვას ეკითხებოდეთ, აი ეს როგორ არის და როგორ ფიქრობ შენ, ესე როგორ იქნება, და სულ სხვა, ანუ სხვა პირებისგან იღებდეთ ამ მენტალურ ენერგიას. თუმცა თქვენ შეგიძლიათ აქედან, როდესაც თქვენ გყავთ ოთხიანი, ანუ ფიზიკური ძალა, პირდაპირ აი ამ ფიზიკური ძალის ხმას მიმართოთ და გადაიყვანოთ ორ ორიანში. ამ შემთხვევაში თქვენ იქნებით არაჩვეულებრივი, ესე იგი, როგორც ექსტრასენსი მონაცემები, მაგიური მონაცემების ადამიანი, ასევე მეცნიერული, ასევე ტექნიკური, მოკლედ ძალიან კარგი მატრიცა დგება ამ შემთხვევაში, თუ კი ოთხიანს, ანუ თქვენ ფიზიკურ ძალას ტრანსფორმაციაში, ანუ გადაიყვანთ, ტრანსფორმირებთ ორიანში. და ამგვარი შესაძლებლობები, მეგობრებო, როდესაც თქვენს თავზე იცით, თქვენ ვეღარ გეტყვიან, რომ შენ რა შეგიძლია, ძალიან დიდი წარმოდგენა ხომ არ გაქვს შენს თავზე, და იცით რა, თუ კი ბავშვობაში ჩაგიდეს ეს პროგრამა, რომ როგორც კი ამ სიტყვას გეტყვენ, ეგრევე უკან უნდა დაიხიოთ და თქვენ ეგრევე თქვენს თავზე წარმოდგენა შეგიმცირდეთ, შეჩაიკეთოთ ნაჭუჭში, ან ამგვარი საკითხები, მეგობრებო, თქვენ უკვე ჯავშანი გექნებათ და გექნებათ ფარი, როგორც ასევე ფარი და ხმალიც გეჭირებათ ხელში და თქვენ ზუსტად გეცოდინებათ რა უნდა გააკეთოთ ამ მომენტში, როდესაც თქვენ გაიგონებთ ამ ფრაზას. არსებობენ ადამიანები, რომლებსაც ეს ერთიანი არ აქვს. როდესაც ადამიანს სამი ერთიანი აქვს თავის მატრიცაში, ის ძალიან კარგად გაუმკლავდება ასეთ სიტუაციას, თუ კი ადამიანი ეტყვის შენ რა დიდი წარმოდგენა ხომ არ გაქვს შენს თავზე. მაგრამ როდესაც ადამიანს მხოლოდ ერთი ერთიანი აქვს, აი იქ შეიძლება ძალიან დიდი დაზიანება მოხდეს, როგორც ბავშვობაში, ისე შემდეგ თინეიჯერობაშიც და უფრო გვიანაც ჩიც, და ამ შემთხვევაში სამუშაო იქნება ამ ადამიანს, რომ გამოიმუშაოს ეს ერთიანები საიდანღაც. თუ საიდან უნდა გამოიმუშაოს ეს ერთიანები, მეგობრებო, ამას პირადში აგიხსნით და თუ კი თქვენ გაინტერესებთ თქვენი მატრიცის განხილვა, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ
როგორც ამ Facebook გვერდზე, ისევე ტელეფონის ნომერზე 591-02-59-82. როდესაც თქვენ გეცოდინება თქვენი თავის შესახებ მეტი, თქვენ ვეღარ გაგაჩუმებენ. ამისათვის აუცილებელი არის გაიგოთ თქვენ თავზე უფრო მეტი და გქონდეთ ჯანსაღი შეფასება თქვენი თავის მიმართ. გისურვებ წარმატებულ დღეს, დამიკავშირდით, გელოდებით, მე თქვენ მხოლოდ გეხმარებით. რაც შეეხება ფას ირჩევთ თქვენ თავად და ჩვენ გადავდივართ სულ ახალ ერაში, სადაც ადამიანები თავისთვის წყვეტენ, თავის გადაწყვეტილების მიხედვით აკეთებენ იმას, რისი გაკეთებაც სურთ, ასევე თანხებთან დაკავშირებით, თავისი გადაწყვეტილებით წყვეტენ თანხას, თუ რამდენი უნდა გაიღონ და რამდენი არა. უნდა გაიღონ საერთოდ თანხა, თუ არ უნდა გაიღონ საერთოდ თანხა. ამ არჩევანის გაკეთების უფლებას გიტოვებთ თქვენ. ეს არის ახალი ერა. მეგობრებო, გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.